მოგა სამოვით მეგობრებო, ჰაერი დან მეوار კრეიზი მათეთ დღეს შემოგთავაზებთ Fortnite-ს. როგორც ხედავთ, გამოვიდა ახალი აპდეიტი, ძალიან მაგარი აპდეიტია, მე პირადად ასე მიმაჩნია, იმედია თქვენც მოგეწონებათ. რა თქმა უნდა, დალაიქეთ ეს ვიდეო, რომ გამოვიდეს მსგავსი სახის, ანუ Fortnite-ის ვიდეოები. მომავალში აუცილებლად შემოგთავაზებთ რომელიმე ცნობილ YouTuber-თან ერთად ჩვენს Fortnite-ს, ასე რომ მიაქტიურეთ, დალაიქეთ და თუ მალე ავიდა ბევრ ლაიქზე, მალე შემოგთავაზებთ ახალ ვიდეოს ჩვენს Fortnite-ზე და იმედია მოგეწონებათ ახალი აპდეიტი. დაკომენტარეთ, მაინტერესებს რას ფიქრობთ თქვენ ახალ აპდეიტზე და რავი, მე პირადად მომეწონა და განახებთ თუ არ გინახავთ ახალი აპდეიტი, რა მოხდა და როგორ მოხდა. ნუ ეს ყველაფერი ავიღოთ, M4-ი ავიღეთ, მშვენიერია ეს ბუჩქი, ვაფშე არ მინდა და ესენიც ავიღოთ, ძალიან კაი. ნუ ესეც დაგვჭირდება რა თქმა უნდა, ჩვენი აპთიაქის ყუთი თუ რაც გინათ დაარქვით და ასევე შოტგანიც გაიჩითა, რაც ძალიან ძალიან მაგარია. მშვენიერია ჯერჯერობით აქ გვიმართლებს, იმიტომ რომ კაი რაღაცები ამოგვივიდა, აქ M4 კიდე ავიღოთ, რაზეა ბაზარი, ვის დაუტოვოთ და აქ მეორე შოტგანიც გაიჭითა, რომელიც ლურჯია და წესით ამას ჯობია, ხო? კაი იყოს ეს. ოკეი. და მოდით დავალაგოთ, გადავიტანოთ 500. ეს 100. M4 იყოს 100 და ესეც 100. ოკეი. წავიდა. მოდით შევიდეთ მეორე მხარეს, სადაც არა მგონია გალუთული იყოს ეს ადგილი. ასეც არის, ჩესტი არის აქ. მშვენიერია, ძალიან მაგარი, ძალიან მაგარი. ასე აქ აღმოაჩინეთ შილდი, რომელსაც დავლევთ და გვექნება 50 შილდი. ძალიან კაი, ძალიან კაი და იმედია გავაკეთებთ კილებს. ნუ ნენელა ამუღამებ. ის რაღაცები არ გამომდის, აი შენებები და რაღაცეები, რო აშენო და ახვიდეს ამოთ და ეგეთი რაღაცები არ გამომდის. მაგრამ ვცდილობ მეგობრებო, ვცდილობ რომ დავამუღამო და რავი, იმედია კაი ვიდეოები გამოვა ჩვენს Fortnite-ზე, ჩემო მეგობრებო. აქ ნახოთ რეებია, აქ არაფერია. ავიდეთ ზემოთ, სადაც არაფერია ისევ და ისევ ტყვიების გარდა და ასევე აქ არის ტყვიები, რომელსაც გავხსნი და ავიღებ. მშვენიერია ჯერჯერობით. კარგად მივდივართ, ნუ კარგად მივდივართ რა, ყველაფერი გვაქვს, საკმაოდ კარგი ლუთი გვაქვს და ჯობია ეხლა ავაგროვოთ მატერიალები, რომელიც აუცილებლად დაგჭირდება მომავალში. და აქ ნახოთ, ჩესტი ხო არიჩიტება? არ არის იქ ჩესტი და აუცილებლად ვეცდები მივიდე მეტეორთან, სადაც იჩიტება რაღაც რაღაც მაგარი რაღაცა, ანუ კრისტალი, რომელსაც აიღებ და რაღაც შეუძლია მაგ კრისტალს, ასე რომ მოეცდები მივიდე ამოთხრილ ადგილას, ანუ ასე რომ თქვათ, და განახოთ მეგობრებო, ეგ ყველაფერი. ნუ აქ არაფერია ისევ და ისევ მახის გარდა და ჯობია ხეებიც ავაგრო, იმიტომ რომ 51 მაქვს სულ რაღაც. და საით არის აბა ზონა. ზონაში ვართ, როგორც ხედავთ, ძალიან კაი, მშვენიერია. ვეცდები ის მომენტები ამოუჭრა, ჩემო მეგობრებო, სადაც არაფერია ხდება, რომ თავი არ მოგაწყინოთ და ვეცდები რომ გავიდე ტოპ 5-ში მაინც ამ შეტევაში. ავიღოთ აქ ასევე ჩვენი ტყვიები. მშვენიერია, მშვენიერია, ჯერჯერობით ყველაფერი კარგად მიდის, წყნარად მიდის და ავიდეთ და გავხსნათ ჩვენი ჩესტი, ფრი ჩესტი, მეგობრებო. ვინც Clash Royale-ს თამაშობთ, მიანგვანებთ ამას ფრი ჩესტ, ანუ ყუთის ჩესტი. დავაი გავხსენით. ოკეი, არაფერი არ ამოვიდა ისეთი განსაკუთრებული, რომელიც ჩვენ დაგვაინტერესდებოდა და აქ იყო ასევე ტყვიების გასახსნელი და მოდი გავხსნი ამასაც. ოკეი, ბევრი არაფერი, მაგრამ იყოს. და ჯობია ეხლა გადავინაცლო იქით ამხარეს. და სად არის მეტეორი, უნდა მოვნიშნო და მიგიყვანოთ. მეტეორი ჯერჯერობით აქ არის ჩითება, მაგრამ მივალ, მეტეორთან მივალ. წავიდა, საით არის მეტეორი? აი აქეთკენ არის მეტეორი და ვეცდები რომ მანდ მივიდე და გაჩვენოთ ყველაფერი. თავარი აქ არავინ არ დაგოჩიტოს და უკნიდან არ მოკლან. და რავი, ნახოთ რა იქნება და როგორ იქნება, ჩემო მეგობრებო. წავიდა. აი ამ შენებას მაინც ვერ ამუღამებ, ანუ როა შენო რაღაცები ახვიდე ზემოთ და რაღაცები. ძალიან ძნელია, ვერ ვაკეთებ ჯერ ეგეთ რაღაცებს, მაგრამ დიდი იმედი მაქვს რომ დავამუღამებ. დიდი იმედი მაქვს და აქ ნახეთ რა ები მომხდარა. აქ ქალაქზე არ უნდა გავიარო, თორე დამერხევა იმენა. ჯობია ასე მოვიარო და მივიდე ჩვენს ამოთხრილ ადგილას, სადაც დაეცა მეტეორი რომ გაჩვენოთ ახალი რაღაც. მაგრამ ეჭები მაქვს რომ მანდ ვიღაც ვიღაცები გაეჩიტებიან. და არაუშავს მივიდეთ კაცო, რა პრობლემაა, რისთვის არის ეს ვიდეო რომ გაჩვენოთ ახალი აპდეიტი, შეიძლება ვერ გავიდეთ მაგათი ტოპ 5-ში ან ასე შემდეგ, მაგრამ უბრალოდ განახევთ მაინც თუ რა აპდეიტია, როგორი აპდეიტია. ნუ ჯერჯერობით ესენი ვიცი, ახალ რაღაცები, ანუ ისიც არის რომ შეიცვალა ადგილები, ერთ-ერთ ადგილას არის გადასაღები სცენა, ანუ green screen-ია და ეგეთი რაღაცები და ძალიან დამევას, ანუ ამის წინ ვითამაშე და რაღაც რაღაცები. და რა ვიცი, იმედია თქვენს მოგეწონებათ, ვინც თამაშობთ ხო ისაც გეცოდინებათ და ვინც არ თამაშობთ, რა ვიცი, ნახეთ ეს ვიდეო და აქ ვიღაც გაიჩითა. ოპა, ე, ავაცილე, გადაო. მეორე ავაცილე. ოპა. ოპა, აუ რა დებილი ვარ იმენა. რა დებილი ვარ. ბოდიშით მეგობრებო, აი ხო ხედავთ, არ ვიცი თამაში.
მართალია ნუბი აღმოჩნდა და მოკალი, მაგრამ არ ვიცი თამაში, აი მართლა არ ვიცი და ვსწავლობ. უჰ, რა იყო ეს დებილი აღმოჩნდა? საკმაოდ დებილი აღმოჩნდა, იმიტომ რომ რამდენი ავაცილე, საკმაოდ ბევრი ავაცილე და ვერ შემომხედა, ვერც მომარტყა. კაია რო ორი ტყვია მაიც მოკალით, ანუ ესროლით და მოკალით. და ოკეი, გადავიდეთ ახლა ჩვენს ადგილას, სადაც უნდა გაიჭიდოს კრისტალები და იმედი მაქვს რომ ნახავ მაგ კრისტალებს. წავიდა, წავიდა, ერთი კაცი ვითომ და ერთი კაცი მოვკალით, ჩავთვალოთ რომ მოვკალით, მაგრამ ეს არაფერია, რა თქმა უნდა. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, თავარი შინაარსი ისაა რომ გაჩვენოთ ამ ვიდეოში ახალი აპდეიტი და რა ვიცი, იმედია მოგეწონებათ. ავიღოთ ხე და იმედია კრისტალები იქნება დარჩენილი ჩვენს ამ ოთხრილ ადგილებზე. წავიდა, წავიდა და ვნახოთ. ზონაში, რა თქმა უნდა, ვართ. მშვენიერია, ამდეს არ ვირბენდი რომ ეს ახალი აპდეიტი არ ყოფილიყო და კრისტალი იმედია დაგვიტოვეს იმ მაიმუნებმა. და აქ შეიძლება ვიღაც ვიღაცები გაიჩითნონ, ასე რომ ფრთხილად უნდა ვიყოთ ჩემო კარგო ადამიანებო და ეხლა მინდა რომ კრისტალი გაიჩითოს და ყველა კრისტალი არ იყოს აღებული. ნახოთ რა იქნება, ნახოთ. ოიე, გაის, ნახეთ, რა თქმა უნდა ყველა კრისტალი არ იქნება დაღებული და ნახეთ აქ რა ხდება, მეგობრებო. ვოუ, და ეხა ნახეთ, მეგობრებო. ოპა, წავიდა. წავიდა, მეგობრებო, ნახეთ რა მაგარია. ოპა, ვითამაშოთ ასე. წავიდა მეორე კრისტალი, აიღე. ეგარი, ასე. წავიდა მესამე კრისტალი. кайფუთ იმენა, ოპალა. ოპალა, მეგობრებო, ნახეთ. წავიდა. ოპა. და აქ ვიღაც გესვლის, ოპა. საიდან გესვლის? ოპა, აი გადაობ, საიდან გესვლის? ერთი მოვარტყით, ორი მოვარტყით, არა, ვერ მოვარტყით. ოპა, გადაობ, როგორ მოვკვდი? ოუ, ფაკ. ნუ არაუშავს, არაუშავს, ნუბი ვარ, მეგობრებო, ნუბი ვარ, დავაკელი 55-ზე დაუტოვე, მაგრამ ნუ თავარი შინაარსი ის არის რომ გაჩვენეთ თუ როგორი აპდეიტი იყო. ნუ აქ არც ოიდოდი და არც მოკვდებოდი, ასე უაზროთ რომ არ მეჩვენებინა თქვენთვის ეს ახალი აპდეიტი. ნუ რავი, იმედია მოგეწონათ. აი ეს მაიმუნი, რომელსაც სკინი აქვს ნაყიდი, როგორც ხედავთ, ეხა ნახეთ რა ქნა ამ მაიმუნონ და 6 კაცი ყავს მოკლული იმენა, გადაობ. საღოლ იმენა, საღოლ. 6 კაცი ყავს მოკლული, გავედით ჩვენ მე-20 ადგილას, მაგრამ არაუშავს და დაუშვეს და მოკლეს. ვიფ, აი ეგრე. შვენიერია, შვენიერია, მოკლეს და ეს აიღებს ეხა აი ამ მაგარ რაღაცას, აი ამ მაგარ რაღაცას, როგორც ხედავთ და შვენიერია, შვენიერია, ძალიან კაი. ნუ ამასაც 6 კაცი ყავს მოკლული, რამ გაამწარათ, ჩემო მეგობრებო, რამ გაამწარათ. ნუ დღეისათვის სულეს იყო. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. ვიცი მეგობრებო, ვიცი რომ არ ვიცი თამაში, მაგრამ პირდებით რომ დავამოღავებ და უკეთესი ვიდეოები გამოვა, სადაც გავალ ტოპ 1-ში, 2-ში და ასე შემდეგ. ნუ რამოდენიმე თამაში ვარ გასული, არ დაგიმალავთ მეგობრებო, რამოდენიმე თამაში ვარ გასული, ტოპ 1-ში არა, მაგრამ ტოპ 2-ში გავედი სამჯერ თუ არ ვწდები. ნუ ძალიან დიდი ხანია არ ვთამაშობ ამ თამაშს, ანუ რამოდენიმეჯერ შევდივარ ხოლმე, შეიძლება 2 დღეში ერთხელ შევიდე და ასე შემდეგ და რა ვიცი, სულ ეს იყო დღეისთვის. იმედია მოგეწონათ ახალი აპდეიტი და მომავალ შეხვედრამდე.